საპალორსან ტიეს მოსახლეობას შეხვდა ზუგდიდის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ირაკლი ალასანიამ შეკრებილებს ქართული ოცნების სოფლის მეურნეობის ჯანდაცვის დასაქმების განათლების პროგრამები გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. დღეს რაც ამ სოფელს ყველაზე მეტად აწუხებს მივიწყებული სოფლის მეურნეობა ტოტალური უმუშევრობა და გაზრდილი ფასებია. ჩვენ ვისაუბრეთ სტრატეგიაზე თუ როგორ გავმართავთ გლეხ წელში დავუდგებით გვერდზე სოფლის მეურნეობას. აგრეთვე ვისაუბრეთ რეგიონალური მასშტაბის ჰოსპიტალზე რომელიც აშენდება ზუგდიდში და უფასოდ მოემსახურება როგორც ადგილობრივებს ასევე აფხაზ მოსახლეობას ვისაუბრეთ მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობაზე როგორ შეიქმნება საზოგადოებრივი ფონდი რომელიც განავითარებს მცირე და საშუალო ბიზნესს განაცხადა შეხვედრაზე ირაკლი ალასანიამ. არაფერს არ ვიძახი ადამიანებზე, ვისაც კრიბა საგანძური არის მიწა და ხალხი. ვისაუბრეთ ჩვენს სტრატეგიაზე, როგორ შეიქმნება საზოგადოებრივი ფონდი, რომელიც განავითარებს მცირე და საშუალო ბიზნესს და ამ ფონდში ჩაიდება 100 მილიონზე მეტი ინვესტიცია. ანუ რეალურად ჩაიდება ინვესტიცია და რეალურად გაჩნდება სამუშაო ადგილები ორსანტიაშიც და ზუგდიდის რაიონის ყველა სოფელში. ვისაუბრეთ იმაზეც, რომ ყველა სოფელს ექნება სკოლა, ყველა სოფელს ექნება ბაღაბაღი და ყველა სოფელს ექნება სამედიცინო დაწესებულება.